ChatGPT-ს ვკითხე, რომელია საქართველოში ყველაზე luxury რეზორტი და პირველ ადგილზე დაასახელა პარაგრაფი შეკვეთილში. და ახლა ზუსტად აქ ვარ. პარაგრაფ შეკვეთილი საერთაშორისო სასტუმროების ქსელ Marriott-ს ეკუთვნის და კონკრეტულად მისი პრემიუმ სასტუმროების კოლექციის ავტოგრაფ კოლექშენის წევრია. ღირებულება სეზონისა და ნომრის კატეგორიის მიხედვით იცვლება, თუმცა მე ამ კონკრეტულ დელუქს კატეგორიის ნომერში გადავიხადე ერთი ღამისთვის 953 ლარი. ფასში შედის საუზმეც, რომელიც საკმაოდ მრავალფეროვანია და ვინც არ იცით საუზმის პერიოდში შეგიძლიათ შეუკვეთოთ თქვენთვის სასურველი ფორმით მომზადებული კვერცხიც, მე ამ შემთხვევაში კვერცხის ბენედიქტი შევუკვეთე. ასევე დამატებითი საფასურის გარეშე შეგიძლიათ შეუკვეთოთ ყავა და ფრეშიც. ესეც ნომრის ღირებულებაში შედის. ეს აკვარიუმი კი ჩემი აზრით პარაგრაფ შეკვეთილის სიმბოლოა. სასტუმროს აქვს როგორც შიდა, ისე გარეაუზი. გარეაუზი ჩემი აზრით განსაკუთრებით შთამბეჭდავია, მით უფრო რომ ძალიან კარგად თბება და ყოველთვის სასიამოვნო ტემპერატურაა. რაც შეეხება შიდა აუზს, ნამდვილად იდეალური არის ბავშვებთან ერთად. სასტუმროს ასევე აქვს კერძო სანაპირო, რომელიც ყოველთვის ძალიან მშვიდი და მყუდროა. ყოველ შემთხვევაში ჩემი აქ ყოფნის პერიოდში ყოველთვის ასეა ხოლმე. ტერიტორიაზე არის რამდენიმე განსხვავებული სივრცე, როგორც სასეირნო, ისე გასართობი ჩოგბურთის, ფრენბურთის, ფეხბურთის მოედნები. რაც შეეხება კვებას, ტერიტორიაზე რამდენიმე განსხვავებული სივრცეა. შუადღით მე პირადად აქ მიყვარს ხოლმე საჭმის ჭამა, აუზთან ახლოს კლაბ სენდვიჩი და ცივი ყავა. სავახშმოდ კი ჩემთვის იდეალურია ქართული რესტორანი. ეს არის შეფის კომპლიმენტი, თბილიპური და კარაქი. ჩვენ კი სტარტერად შევუკვეთეთ მჟავე, ვიდრე პომიდორის სალათი, ქართული ფხალეულის დაფა და ყველაფერი იყო ძალიან გემრიელი. მთავარ კერძებად ლობიო და ასევე ხინკალი. დესერტად გვქონდა ნაპოლეონი და საკმაოდ გემრიელი იყო ყველაფერი. ბოლო სართულზე კი ძალიან ლამაზი ხედებით არის ქაიბარი და აზიური რესტორანი. მშობლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სივრცე, ბავშვების გასართობი ცენტრი. საკმაოდ კომფორტული და მრავალფეროვანია როგორც მშობლისთვის, ისე ბავშვისთვის. ორსართულიანია, პირველი სართული არის შედარებით მცირეწლოვნებისთვის და მეორე სართული უკვე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ჩემი აზრით 8 წლის ზემოთ არის შესაფერისი. ჩემს ვიდეოში ყველაფერი ვერ მოხვდა, მაგრამ იმედია პატარა წარმოდგენა შეგიქმნით, რა ხდება და დაახლოებით რა ფასებია პარაგრაფ შეკვეთილში.